საქართველოს გაეროს კლიმატის ცვლილებების ჩარჩო კონვენციის სამდივნოს გამჭვირვალობის ანგარიში და მეხუთე ეროვნული შეტყობინება წარუდგინა. დოკუმენტები ასახავს ქვეყნის მიერ კლიმატის ცვლილებების შერბილებისა და ადაპტაციის მიმართულებით მიღწეულ შედეგებს. ანგარიშებში წარმოდგენილია მონაცემები სადგურის აირების, გაფრქვევისა და შთანთქმის, კლიმატური პოლიტიკის, ფინანსური და ტექნოლოგიური მხარდაჭერის, ასევე ეროვნულ დონეზე განსაზღვრული წვლილი შესრულების შესახებ. დოკუმენტების პრეზენტაცია გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ორგანიზებით გაიმართა უწყების ინფორმაციით. საქართველოს მიერ წარდგენილი ანგარიშები ადასტურებს ქვეყნის მზადყოფნას 2030 წლისთვის განახლებული ეროვნული წვლილის შესრულების გზაზე. შემთხვევაში სამფონდმა დააფინანსა პროექტი, UNDP იყო ჩვენი პარტნიორი ამ პროექტის განხორციელებისა და ჩვენმა ცენტრმა შეასრულა ეს პროექტი ძალიან კარგ დონეზე, ასე ვთქვათ. და მთავარი იყო ის, რომ დროულად ჩააბარა საქართველომ თავისი ანგარიშები კლიმატის ცვლილების ჩარჩო კონვენციის სეკრეტარიატს. დოკუმენტებში მკაფიოდ არის განსაზღვრული, რომელ სექტორებშია საჭირო ქმედითი ნაბიჯების გადადგმა და რომელი სექტორებია ყველაზე მოწყვლადი. მათ შორის განსაკუთრებით სოფლის მეურნეობა, რომელიც ქვეყნის მიწის დაახლოებით 40%-ს მოიცავს. ეს არის მოწოდება ქმედითი ნაბიჯებისკენ და ჩვენ მზად ვართ ვითანამშრომლოთ საქართველოს მთავრობასა და ყველა დაინტერესებულ მხარესთან. უცხოეთში